კიდევ ერთხელ მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს 6 საათზე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. მეცხრე არხმა პატრიარქის განცხადება მოიპოვა, სადაც ილია მეორე ბაგრატის ტაძრის რეაბილიტაციის შეჩერებას ითხოვს. დოკუმენტი 16 ივნისით არის დათარიღებული და მასში უწმინდესი რამდენიმე მოთხოვნას აყენებს. პირველი დროებით შეჩერდეს ტაძრის დასავლეთ მკლავში მიმდინარე სამუშაოები. მეორე მოითხოვს ხელისუფლებას ამავე მკლავში ჩაშენებული ლითონის კონსტრუქციის დემონტაჟზე. მესამე ადგილობრივ მღვდელმთავარს ქუთათელ-გაენათელ მიტროპოლიტ კალისტრატეს დაევალა სრული ინფორმაციის მიწოდება სარეაბილიტაციო სამუშაოებზე. და ბოლოს ჩატარდეს პატრიარქოს ხელოვნებისა და რესტავრაციის სამეცნიერო საბჭოს მონიტორინგი რესტავრაციის პროცესზე. ამ საბჭოს ერთ-ერთი წევრი მეცხრე არხთან საუბრისას ადასტურებს, რომ ბაგრატის რეაბილიტაციის თავდაპირველი პროექტი დაირღვა, რადგან ის ლიფტისა და დამატებითი კონსტრუქციების მშენებლობას არ ითვალისწინებდა. დღის ბოლომდე საპატრიარქო ამ თემაზე საგანგებო განცხადების გავრცელებასაც გეგმავს. ეს რაც ეხლა ხდება, ეს არის, როდესაც უკვე გავიგეთ ჩვენ, რომ მიგ უკვე არა მოსაზრებების დონეზე, არამედ დაიწყო, ესე იგი, სხვა პროექტით დასავლეთის მკლავის რეკონსტრუქცია, მაშინვე გავემგზავრეთ საპატრიარქოს საბჭო და ადგილზე ვნახეთ, თუ რა ხდებოდა იქ. ეს დანამატები ჩვენთან შეუთანხმდოთ. ჩვენ არც კი ვიცოდით ამის შესახებ. ბაგრატის შესაძლოა ხელისუფლების პოლიტიკურ ინტერესებს შეეწიროს, ანალიტიკოსები ახალ საფრთხეზე საუბრობენ. ზაზაფირალიშვილი რეაბილიტაციის გარშემო არსებულ სიტუაციას პოლიტიკურ ჭრილში განიხილავს და ვარაუდობს, რომ რესტავრაციის შეჩერების მიუხედავად კულტურული მემკვიდრეობის რეაბილიტაცია მაინც არსებული პროექტით გაგრძელდეს. პატრიარქის განცხადება მისთვის სერიოზული დარტყმა შეიძლება აღმოჩნდეს, თუ არ გაუწია ანგარიში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ახლა უახლოეს დღეებში იქნება ძალიან სერიოზული მუშაობა პატრიარქზე, მის გარემოცვაზე, რომ ისინი დათანხმდნენ ამავე პროექტის გაგრძელდეს რესტავრაცია ძეგლისა. შეგახსენებთ, რომ ბაგრატის ტაძრის რესტავრაცია დღეს შეჩერდა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის თქმით. სააგენტო პატრიარქის თხოვნას ასრულებს და პროექტს აჩერებს მანამ, სანამ რეაბილიტაციის თემის გარშემო პოზიციები შეჯერდება. თუმცა ნიკა ვაჩეიშვილი არ გამორიცხავს, რომ რეაბილიტაცია არსებული პროექტით გაგრძელდეს. სააგენტოს ხელმძღვანელი გეგმის ყველა პუნქტით, მათ შორის იმ ლიფტითაც კმაყოფილია, რომელიც კრიტიკის მიზეზი გახდა. ვაჩეიშვილის განმარტებით, ლიფტი ბაგრატის ტაძრის გარეთ მოექცევა და მას ხანდაზმულები გამოიყენებენ. შეგახსენებთ, რომ ამ განცხადებას წინ უწმინდესისა და უნეტარესის საკვირაო ქადაგება უძღოდა, სადაც ილია მეორემ ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქციის შეჩერება მოითხოვა. პატრიარქმა ბრძანა, რომ რესტავრაცია თვითნებურად და საპატრიარქოსთან შეუთანხმებლად მიმდინარეობს. უფრო ადრე კი იუნესკოს წინასწარი დასკვნა გამოქვეყნდა. დასკვნაში წერია, რომ კრიტერიუმების დარღვევის გამო ბაგრატი შესაძლოა იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობათა ნუსხიდან ამოიღონ. ჩვენ განსაცხვეთია, გნებავთ, გავაკეთოთ, გნებავთ, ნუ გავაკეთებთ, მაგრამ ლიფტის პრეცედენტები არის მრავლად. არის მათ შორის სამართლმადიდებლო ნაგებობებში, აქ ბაგრატის ტაძარში ლიფტის გაკეთება არასდროს არ იგეგმებოდა. ეს შეგახსენებთ, არის საერეშონება და მოუკიდებელი ბაგრატის ტაძრისგან. ის არის კიბის შუალედში იმისათვის, რომ მოხუცებს, ხანდაზმულებს გაუადვილდეთ მესამე სართულზე ასვლა. ის არ არის ტაძრის სივრცეში, ის არ ეკუთვნის საკრალურ სივრცეს. პატრიარქის განცხადების დაკმაყოფილებას დეპუტატები დადებითად აფასებენ. მართალ გუნდში ფიქრობენ, რომ ხელისუფლებამ ბაგრატის რეაბილიტაციის შესახებ უწმინდესის ყველა თხოვნა უნდა გაითვალისწინოს. პარლამენტში გაკეთებული განცხადებები ნოდარ ჩაჩუამ მოისმინა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვართვება. ნოდარ, გისმენთ. დღეს საკანონმდებლო ორგანოში დღეს პირველი კომენტარები უკვე გაკეთდა, ასე ვთქვათ, ბაგრატის ტაძართან დაკავშირებით, თუმცა მე ასევე მინდა აღვნიშნო ისიც, რომ უმრავლესობის ძალიან ბევრი წარმომადგენელი მაქსიმალურად ერიდებოდა დღეს ბაგრატის ტაძართან დაკავშირებით საუბარს, ჩვენ მხოლოდ ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარის ლაშა თორდიას კომენტარის ჩაწერა მოახერხეთ, რომელიც საკმაოდ ზოგად კომენტარს აკეთებს ამ საკითხთან დაკავშირებით და ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ როგორც პატრიარქის მოწოდება იქნას გათვალისწინებული, ასევე არ იქნას ამოღებული თავადის ბაგრატის ტაძრის ძეგლი, ასე ვთქვათ, იუნესკოს ისტორიული მემკვიდრეობის სიიდან. ჩვენს ყოველთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პატრიარქის განცხადებას, უფრო ამის გამო იქნა შეჩერებული მშენებლობა ბაგრატის ტაძრის, იმისათვის, რომ ის პროექტი, რომელიც იყო თავდაპირველად შეთანხმებული საპატრიარქოსთან, კიდევ ერთხელ იქნას საპატრიარქოსთან ერთად გავლილი, იმისათვის, რომ საზოგადოებაში არსებული თქვათ კითხვებზე იქნას პასუხები გაცემული.
დღეს საკანონმდებლო ორგანოში ასევე ბიუროს ხდომა გაიმართა, რომელმაც დაარეგისტრირა, ასე ვთქვათ, საინიციატივო ჯგუფი, რომელმაც 30,000 ხელმოწერა უნდა შეაგროვოს ეგრეთ წოდებული მასკერის მოთხოვნით. საკანონმდებლო ინიციატივაზე უკვე დარეგისტრირებულია ეს ჯგუფი. ეხლა უკვე ერთი კვირის განმავლობაში საპროცედურო კომიტეტი განიხილავს, რამდენად არის ყველა დოკუმენტი, ასე ვთქვათ, კანონის შესაბამისად, და უკვე ერთი კვირის შემდეგ მიეცემა არასამთავრობო ორგანიზაციებს და ასევე მედია ორგანიზაციებს, რომ დაიწყონ შეგროვება ეგრეთ წოდებული 30,000 ხელმოწერისა, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ მასკერის მოთხოვნის საკანონმდებლო ინიციატივა დარეგისტრირდეს უკვე პარლამენტში. ჩვენ გვეხება პროცედურა, რომ დავარეგისტრიოთ საინიციატივო ჯგუფი, ანუ ჩვენ დადგენილ ვადაში და კანონის განსაზღვრული გვაქვს 7 დღის ვადა, გვექნება კომიტეტის ხდომა, რომელზეც განვიხილავთ, რამდენად სწორად არის წარმოდგენილი დოკუმენტები საინიციატივო ჯგუფის შესახებ. დღეს საკანონმდებლო ორგანოში ასევე შეაფასეს გუშინო გურიაში ქართული ოცნების მანიფესტაციას, როგორც უმრავლესობის წარმომადგენლები ამბობენ, როგორც წინა აქციების შემთხვევაში, მხედველობაში მაგ ქუთაისი და თბილისის შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც გავრცელებული ინფორმაცია ადამიანების რაოდენობასთან დაკავშირებით იყო საკმაოდ გაზვიადებული, და ასევე დღეს უმრავლესობის გუნდის წარმომადგენელმა კომენტარი გააკეთა ბიძინა ივანიშვილის პროგრამასთან დაკავშირებით, და მან აღნიშნა ისიც, რომ ბიძინა ივანიშვილის პროგრამა იყო საკმაოდ სუსტი და ასე ვთქვათ რეალურ ფაქტებს მოკლებული. სადაც მიტინგი ჩატარდება რეგიონში, იქნება თუ ქალაქში, თუ ვინმე არის გატაცებული ამ მიტინგის გაზომვებით, ხო? მე მგონია, რომ აი ამ გაზომვების აქტუალურობა 90-იან წლებში ჩარჩენილობას მოასწავებს და მეტი არაფერს, და მით უმეტეს თუ ეს გაზომვები არც თუ ზუსტია. დღეს საკანონმდებლო ორგანოში ბიუროს ხდომა ასევე შემდეგი სესიისთვის დაარეგისტრირა ეგრეთ წოდებული გზელვადიანი დაგროვების პრინციპი, რომელიც საგადასახადო და აღნიშნული ცვლილება სწორედ საგადასახადო კოდექსში შედის, და ეს ითვალისწინებს იმას, რომ საშემოსავლო გადასახადიდან 2% მოქალაქეს შეუძლია მიმართოს როგორც დაგროვებით, ანუ გზელვადიანი დაგროვების პირობებში, ასევე შეუძლია ეს მიმართოს ჯანდაცვის დაზღვევის პროგრამაზე. მადლობა, ეს ხო პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან და ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუამ. დილიდან პარლამენტში კნესეთის დელეგაციასაც მასპინძლობენ დეპუტატები, ცოტა ხნის წინ პარლამენტის თავმჯდომარესა და უმრავლესობის წევრებს შეხვდნენ. ირანთან ურთიერთობის გარდა საუბრის ერთ-ერთი თემა ჯვრის მონასტერი იყო. კონფესიებს შორის ურთიერთობებში ჩარევა ჩვენი კომპეტენცია არ არის, განაცხადეს დელეგაციის წევრებმა შეხვედრის შემდეგ. ვიცი რომ ცოტა ხანში აქ არჩევნები იწყება, არც მინდოდა ძალიან არჩევნების პერიოდში ჩამოსულიყავ, იმიტომ რომ არ მინდა ჩავერიო ადგილობრივ არჩევნებში, მაგრამ ამწუწიერად მიმაჩნია სწორად, რომ ჩვენი აზრი არის, პარლამენტებს შორის იყოს ისეთი თბილი კავშირი, რომ შეგვიძლია ერთი მეორეს შევძინოთ. ჩვენი გამოცდილება, ჩვენ საქართველოდან შევისწავლოთ, საქართველოს ჩვენთან შევისწავლონ ბევრ დარგში, ბევრ საკითხში. და დღის სხვა თემები, ახალგაზრდა იურისტები შინაგან საქმეთა სამინისტროს გუშინდელ ვიდეო ჩანაწერს ეჭქვეშ აყენებენ. ასოციაციაში ფიქრობენ, რომ პოლიცია ლაშა კურტანიძის წერილმა ბევრი კითხვა გააჩინა. არასამთავრობო ორგანიზაცია საინტერესებს, იყო თუ არა კურტანიძეზე ზეწოლა იმ დროს, როდესაც ის სამართალდამცავებს აღიარებით ჩვენებას აძლევდა. მით უმეტეს, რომ პოლიციის მხრიდან განხორციელებულ ზეწოლასა და მუქარაზე წერილის ავტორი თავადვე საუბრობს. ახალგაზრდა იურისტები პროკურატურას თხოვენ პოლიციელის მონათხრობის შეისწავლოს და კურტანიძის მიერ ნახსენები გენერალური ინსპექციის ხელმძღვანელი სასწრაფოდ დაკითხოს. თუ რამდენად მისი ნების შესაბამისად, მის თავისუფალი ნების შესაბამისად განხორციელდა ის ჩაწერა, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ მისაწინააღმდეგო მტკიცებულებად გაავრცელა, და რამდენად ეს განხორციელდა კანონის მოთხოვნათა დაცვით, ანუ ჰქონდა თუ არა აი ამ მტკიცებულების მოპოვების დროს ლაშა კურტანიძის დაშინებას, იძულებას, ზეწოლას და მუქარას ადგილი. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ლაშა კურტანიძემ გაავრცელა განცხადება, სადაც ის აღწერს თუ რა იძულებითი ღონისძიებები, რა სახის მუქარა იყო მის მიმართ განხორციელებული, ცხადია იმ მტკიცებულ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ჩანაწერს, კიდევ უფრო დიდი კითხვის ნიშანი უჩნდება.
შინაგან საქმეთა სამინისტროსთან შეკითხვები აქვთ პოლიციელ ლაშა ყურტანიძის მშობლებსაც. დედმა მაეჭვობს, რომ მათი შვილი შესაძლოა უკვე დაკავებულია, სამინისტრო კი ინფორმაციას განგებმალავს. ზაურ ყურტანიძე მისი შვილისთვის $3000 გადაცემასაც ეჭქვეშ აყენებს. შეგახსენებთ, რომ პოლიციის თანამშრომელი ყურტანიძე მას შემდეგ აუჩინარდა, რაც მან ბიძინა ივანიშვილის სახელზე წერილი დაწერა და ამ წერილში სამართალდამცავების მხრიდან მასზე განხორციელებულ ზეწოლასა და გადაცემაზე ისაუბრა. პოლიციელის განმარტებით მას ყალბი სატელევიზიო ჩვენების მიცემა აიძულეს, სადაც უნდა მოეყოლა. Როგორც თხოვა ზაზაჭელიძემ თანხის ანაცვლოდ სამართალდამცავთა განწყობებისა და ფარული ჩანაწერების მოგროვება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გუშინ გავრცელებული ჩანაწერით ყურტანიძემ ჭელიძისგან ირაკლი სესიაშვილის ხელით გადაცემული $3000 მიიღო. იქ არ ჩანს ეს $3000 გადაცემის ფაქტი და რატო არ ჩანს თუ $3000 გადაცეს ჩემთვის? მეორე ხან აწყდებენ დოლარი გადაცეს, ვითომ ხან გადაცეს, ლარი ხან გადაცეს, დოლარი ვერ გავიგე, ლარი გადაცეს თუ დოლარი გადაცეს. კიდევ მაინტერესებს, სადენ ყოფება ამჟამად ჩემი შვილი? მე ჩვენ ვართ ოჯახი გაურკვეველ მდგომარეობაში, ის არის დაკავებული და ინფორმაციას ესენი არ ხდიან საჯაროდ. რატო არა ინფორმაციას საჯარო? ასევე მაინტერესებს, თუ ჩემი შვილი იყო დამნაშავე, რატომ იყო ვითომ მივლინებაში გაგზავნილი ერთი კვირის განმავლობაში? ქართული ოცნების წევრ სერგო ჩაჩიბაიას ხვალს ზუგდიდის რაიონული სასამართლო განაჩენს გამოუტანს. გადაწყვეტილებამდე ერთი დღით ადრე მორიგი პროცესი გაიმართა, სადაც ეჭვმიტანილმა ვიდეო ჩანაწერი წარადგინა. მასალა დაკავებამდე რამდენიმე დღით ადრეა მომზადებული დამასში ჩაჩიბაია მოსალოდნელ საფრთხეებზე საუბრობს. შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნების წევრს პროკურატურა ცივი იარაღის ტარებასა და პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევაში ადანაშაულებს. ჩაჩიბაია კი ამტკიცებს, რომ საქმეში არსებული ცივი იარაღი მას საერთოდ არ ეკუთვნის. ვინაიდან ის იყო პოლიტიკური პარტიის თავისუფალი დემოკრატების და შემდგომ უკვე კოალიციის ქართული ოცნების ერთ-ერთი აქტიური წევრი, თუ ის ამ აქტივობას არ შეაჩერებდა, იძულებული იქნებოდნენ შეეჩერებინათ. დავინტერესდი, თუ რამდენად მართებულია ბრალდებები, როგორ ახდენს გადაწყვეტილების შესრულება სახელმწიფო და რამდენად მართებულია ოპოზიციის მიერ გაჟღერებული საკითხები. ამ საკითხს ორი კუთხით განვიხილავთ: ორივე მხარის ბრალდებულებაა, რომ იმოქმედოს კანონის ჩარჩოში. სახელმწიფო ბრალდებულია თავისი ქმედებები იყოს კანონიერი და შესაბამისად ოპოზიცია მას ბრალდებულებს. ახალი ინფორმაცია: დაკარგულ მამუკა ჯიბლაძეზე გამოცდების ცენტრის გაუჩინარებული ექს-თანამშრომელი ჰოლიდეი ინის კამერებმა დააფიქსირეს. ჯიბლაძე ვიდეოთვალმა 17 ივნის ღამის პირველიდან ორ საათამდე შუალედში სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე გადაიღო. ინფორმაციას უკვე ადასტურებს შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურის ხელმძღვანელი. გიორგი გვენეტაძის თქმით, ჯიბლაძე საკუთარმა მეგობარმა ამოიცნო. ამ დროისთვის სამართალდამცავები სპორტის სასახლესთან განლაგებული სხვა ვიდეო კამერების გაშიფრვას ცდილობენ, რათა ჯიბლაძის სავარაუდო მარშრუტი დადგინდეს. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომლის კვალი 11 ივნის დაიკარგა. დღის ორ საათზე ჯიბლაძე სახლიდან მაიამი მინოშულთან შესახვედრად გავიდა, თუმცა დანიშნულ დროს ადგილზე არ მივიდა. მამუკა ჯიბლაძე გამოცდების ცენტრში წლების განმავლობაში მუშაობდა. სწორედ მან დანერგა კომპიუტერზე ადაპტირებული საათესტატო გამოცდების პროგრამა. მათემატიკოსმა თანამდებობა მიმინოშულის გათავისუფლების შემდეგ დატოვა. მამუკა ჯიბლაძე, ასე ღამის ორ საათზე კვირა დღეს კამერები, რომლებიც არის ჰოლიდეინისა და სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე, დააფიქსირა. ამ ეს მასალა იქ დამოგებული, ვანახით მის მეგობარს, რომ მეგობარმა დაადასტურა. ეხლა მუშაობს სხვა კამერებს მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული კამერების ამოღებაზე და დავადგნოთ რა მიმართულებით არის ჩასული. განათლების მინისტრი მანდატურებზე პატრიარქის განცხადებას ეხმაურება. დიმიტრი შაშკინის განმარტებით ახალი ინსტიტუტის დანერგვამ სკოლებში დანაშაული შეამცირა. არგუმენტად მინისტრს საერთაშორისო კვლევები მოჰყავს. შაშკინის ამ განცხადებას არ ეთანხმება ექსპერტი თამარ მოსიაშვილი. არასამთავრობო ორგანიზაციის წევრი ფიქრობს, რომ მანდატურის ინსტიტუტი უსაფრთხო სკოლის გარანტი არ არის. მოსიაშვილი განათლების სამინისტროს უსაფრთხო სკოლის საკუთარ ალტერნატიულ პროექტსაც სთავაზობს. შეგახსენებთ, რომ გუშინ პატრიარქმა სკოლებში მანდატურის ინსტიტუტის დანერგვის გადახედვა ითხოვა. უწმინდესმა თქვა, რომ მანდატურები ბავშვებს ენის მიმტანებად აქცევენ. ბოლო კვლევა, რომელიც იყო ჩატარებული ევროკავშირის მიერ, აჩვენა, ხასუსო ეს იყო ევროკავშირის კვლევა, აჩვენა, რომ 92% ჩვენი მშობლების თვლის, რომ ჩვენი სკოლა გახდა უსაფრთხო. ჩვენს მიერ შემუშავებული უსაფრთხო სკოლის პოლიტიკის ალტერნატიულ დოკუმენტში მოცემულია არაერთი რეკომენდაცია, რომელიც სკოლებს სთავაზობს რეალურად გაიაზრონ, რას ნიშნავს უსაფრთხო სკოლა. კერძოდ, ხაზგასმულია მასწავლებლის როლი უსაფრთხო სკოლის, ასე ვთქვათ, შენ ეს განვითარებაში.
გურჯაანის რაიონის სოფელი ძირკოკის საფრთხის ქვეშა მიზეზი წყალგამტარი მილებია, რომლებმაც სოფლის მოსახლეობა ერთხელ უკვე დააზარალა. ადგილობრივების რამდენიმე მოთხოვნის შემდეგ თანხა გამოიღო, თუმცა გაწმენდის ნაცვლად მილები საერთოდ მოხსნეს და ადგილზე მიწა დაყარეს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ძლიერი წვიმის შემთხვევაში დასახლებას დატბორვა ემუქრება. აი, აქამდე იყო წყალი და ოჯახში ტექნიკა და ავეჯი სულ გააფჭა. ძირკოკში მცხოვრები ალხაზიშვილების სახლის პირველი სართული საცხოვრებლად უკვე გამოუსადეგარია. ერთი თვის წინ ძლიერი წვიმის გამო სოფლის ხევში მოვარდნილმა წყალმა სახლის ყველა ოთახი და მარანი მთლიანად დატბორა. ოჯახის დიასახლისი ამბობს, რომ სოფელში წყალდიდობა ხევში არსებული წყალგამტარი მილების გაუწმენდაობამ გამოიწვია. ადგილობრივმა ხელისუფლებამ კი სტიქიის შემდეგ სარეაბილიტაციო სამუშაოებისას მილების გაწმენდის მაგიერ მისი დემონტაჟი მოახდინა და ხევი მიწაყრილით ამოავსო. ჩაყარეს მიწა, მაგრამ არ ჩაალაგეს ტრუბები. წყლის ფაქტიურად წყალს გასასვლელი არ აქვს, რომ წყალი გავიდეს და ის წყალი უნდა შემოვარდეს სულ ჩვენთან. ფაქტიურად ვერ წავა იქის წყალი. ძირკოკელები ამბობენ, რომ ხევის კაპიტალურად გაკეთებისთვის სოფლის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 50,000 ლარი გამოიყო. ამ თანხით სტიქიისგან მთლიანად დანგრეული გზის აღდგენა უნდა მომხდარიყო და ხევის ჯებირები და ახალი წყალგამტარი მილები გაკეთებულიყო. თუმცა ერთადერთი სამუშაო, რაც გაკეთდა, ხევის და გზის ქვაღორღით ამოვსებაა. ადგილობრივები შიშობენ, რომ ასეთი ჩატარებული სამუშაო მათ უფრო მეტ საფრთხეს უქმნით. 50,000 ლარი განმორიცხულია და სულ 2,000 ლარის საქმე არ გაკეთებულა. მარტო მოიტანეს ქვიშა, ჩაყარეს, გადაასწორეს და ასე წავიდნენ. გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგებელი მოსახლეობის პრეტენზიებს უსაფუძვლოს უწოდებს და აცხადებს, რომ ხევში წყალგამტარი მილები ჩაიწყობა, ოღონდ მას შემდეგ, როცა სოფელში ბუნებრივი აირის მილების რეკონსტრუქცია მოხდება. რეალურად წყალგამტაროვის პრობლემა რაც შექმნა, რამაც მიგვიყვანა ამ პრობლემამდე, იყო გაზის მილი, რომელიც ფაქტიურად გამტარიანობას უკარგავდა ამილს. ჩვენ უკვე შეთანხმებული გვაქვს შესაბამის ორგანოებთან და უახლოეს მომავალში ამ გაზის მილის კონსტრუქცია შეიძლება და სულ სხვა მიმართულებით წავან, ფაქტიურად მილებს ექნება სრული გამტარიანობა. სოფელი ძირკოკი ერთი თვის წინ ძლიერი წვიმების შედეგად დაზარალდა. მოსახლეობის ზარალმა 50,000 ლარს მიაღწია, თუმცა დახმარება ამ დრომდე არც ერთ ოჯახს არ მიუღია. დატბორელი სახლები და დახოცილი შინაური პირო ტყვე რამდენიმე საათია გურიაში წყალდიდობას ებრძვიან. სტიქიამ ლანჩხუთისა და ოზურგეთის რამდენიმე სოფელში განსაკუთრებული კვალი დატოვა. დაბა ურეკში წყლის დონემ უკვე 9 მეტრს მიაღწია და 100-მდე ადამიანი დააზარალა. ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა მუშაობს სტიქიის ზონაში და ისახლა ჩვენ ურეკიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვართვება. გურამ, პირველ რიგში, როგორც ხედავ, უკვე გამოიდარა, თუმცა რა მდგომარეობა ახლა უშუალოდ იმ ადგილებში, რომელიც სტიქიამ დააზიანა? სტიქიის შედეგად განსაკუთრებით დაზიანდა დაბა ურეკი და წყალწმინდა, სადაც წყლის დონე დაახლოებით 50 სანტიმეტრს აღწევდა. მოსახლეობა ზარალის შესახებ საუბრობს. დაზიანებულია საყოფაცხოვრებო ტექნიკა და ასევე ავეჯი, რადგან წყალმა სახლებში შეაღწია. როგორც ადგილობრივები საუბრობენ, უკვე წლებია, რომ წყალგაყვანილობის სისტემა წყლის სისტემა ზოგადად მოუგვარებელია, არ იწმინდება და სწორედ ეს იწვევს წყალდიდობას ძლიერი წვიმი. წვიმის დროს ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ადგილობრივების კომენტარები. დინარეს ბოგის გასასვლელი არ აქვს? დიდი მდინარე უერთდება ერთმანეთს და ჩვენ ყოველწლიურად და ყოველდღურად ამფერ დღეში ვართ წვიმობის დროს აქან. სახლებში ავითარება და საშინელი ყველგან წყალია, შესულა მე ყველაფერი. გზაზე ვერ გევილა, სახლებს ვერ მოაყლოვდები და რა ვიცი რა ხდება. წვიმელი ყარა დედი. ხათამი თუ რამე წეიყო ყველაფერი, წყალმა და საქონელი დღეში არ ვიცი. მოსახლეობა ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ მათ დახმარებისთვის არაერთხელ მიმართეს ადგილობრივ მთავრობას, თუმცა პასუხი იყო საკმაოდ უჩვეულო. ისწავლეთ ცურვა და არ დაიხრჩობით. ერთ-ერთი ქალბატონი აცხადებს, რომ სწორედ ასეთი პასუხი მიიღო მან ხელისუფლებისგან. რაც შეეხება სამაშველო სამსახურის წარმომადგენლებს, ადგილობრივები მეცხრე არხთან საუბრისას ყვებიან, რომ სამაშველო ბრიგადები მოვიდნენ სტიქიის ადგილზე უკვე მაშინ, როცა საკუთარი ძალებით მოსახლეობა შეძლო სტიქიასთან ბრძოლება და უკვე გაწმენდილი იყო ეს ტერიტორია. ჩვენ შევძელით, გავსაუბრებოდით დაბა ურეკის რწმუნებულს, თუმცა ვერ მოვიპოვებთ კომენტარები იმ პირების, რომლებიც უნდა ყოფილიყვნენ იმ დროისთვის ადგილზე. ეს არის სამაშველო ბრიგადები, მათ ჩვენთან საუბარი არის სურვეს.
მადლობა გურამ, ეს იყო გურამ როგავა, რომელიც ურეკიდან პირდაპირ ეთერში საუბრობდა. ვრცელი რეპორტაჟი სტიქიით დაზარალებული გურიიდან ნახეთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო მთავრობას ახალგორელი ექიმების მიმართ პრეტენზიები აქვს. თვითაღიარებული პრეზიდენტი დღეს რაიონში ჩავიდა და დე-ფაქტო პრემიერთან და ჯანდაცვის მინისტრთან ერთად ადგილობრივი საავადმყოფო დაათვალიერა. დე-ფაქტო მმართველებს არ მოსწონთ, რომ ახალგორელი მედიკოსები პარალელურად წერონის დევნილთა დასახლებაშიც მუშაობენ და ფიქრობენ, რომ ისინი ახალგორში მხოლოდ ხელფასის ასაღებად ჩადიან. ექიმები კი ამ უკმაყოფილებას უსაფრთხოდ მიიჩნევენ. დღევანდელი შეხვედრის შესახებ მეცხრე არხს შეხვედრის ერთ-ერთმა მონაწილემ ექიმმა ეთერ ჩერტკოევამ მიაწოდა ინფორმაცია. კორიჯანოვი თვითონ ვიმეტო ჩამოვიდა ის მთავრობის წარმომადგენლები რომ ჩამოდიოდნენ. იმათ რომ დაათვალიერეს საავადმყოფო და პოლიკლინიკა, რომელიც უნდა აშენდეს ახალი, არა? ესეა გეგმაში. და ალბათ ეგ ჩამოყვა მაგას. ნი ჟურნალისტები ახლდათ იმდენი პიროვნებები იყვნენ, რომ დაჟე ჩვენ უფრო მოშორედით ვიყავით, ისინი დადიოდნენ და ძალიან სწრაფად შემოიარეს. ჩემი უფლება ვიცოდე ამ ლოზუნგით ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა დღეს მერიასთან მივიდა. აქციის მონაწილეებმა სამარშრუტო ტაქსებში რადიოს გათიშვა გააპროტესტეს. მათ დღეს მიკროავტობუსებში სიმბოლურად რადიო მიმღებები აიტანეს და მგზავრებს ინფორმაციის ალტერნატიული საშუალება შესთავაზეს. ქალაქის მთავრობასთან გამართული დღევანდელი აქციით ახალგაზრდებმა კამპანია დაიწყეს, რომელიც ოქტომბრის ბოლომდე გაგრძელდება. შეწყდეს ზეწოლა მედიაზე და მოსახლეობა არ იყოს ინფორმაციულ ვაკუუმში. ასეთი იქნება კამპანიის მიზანი. დღეს ვიცხებ კამპანიას ჩემი უფლებაა ვიცოდე, რომლის ფარგლებში გეგმავთ სხვადასხვა ტიპის ტემამენტულ აქციებს, რომელიც თავიდან ბოლომდე მიმართულია ხელისუფლების წინააღმდეგ. ეს კამპანია ეხება მედიაში ხარვეზებს და ასევე მედიასთან დაკავშირებით, რაც კი რამ ხდება და რაც არ ხდება, ყველაფერს. ეს არის მარშრუტკებში რომ აკრძალეს რადიოების მოსმენა, შემდეგ გლობალის თემშების ჩამოხსნას და სხვა კიდე მრავალი პრობლემა, რაც დღესდღეობით არის მედიასთან დაკავშირებით. ყველა მსხვილ 99% უნდა რომ რადიო ჩართული იყოს. ხან იმას უსმენენ, ხან უცნობს, ხან ალიტრას მაესტროს. შეღავათები ვეტერანებსა და დევნილებს ამოთხოვნით დღეს პარლამენტთან სტუდენტების საინიციატივო ჯგუფმა საპროტესტო აქცია მოაწყო. საკანონმდებლო ორგანოსთან შეკრებილებმა ხელისუფლების მხრიდან უყურადღებობა გააპროტესტეს და სოციალური შემწეობების გაზრდა ითხოვეს. უნდა ყოფილი იქნენ როგორც ვეტერანები, ასევე დევნილები სამწუხარო დღეს მნიშვნელობით მიგდებული არიან ისინი ხელისუფლებისგან. აქციები ხშირად ჩატარდეს, რადგან დღევანდელი ჩვენი ეგრეთ წოდებული მთავრობა ყურადღებას არ გვაქვს საერთოდ. ვეტერანის სიტყვა ამათვის არის მოღალატეობის ტოლფასი. და ამათვის არ აქვს შეგნებული, რომ ჩვენი ვეტერანი ბიჭები ბევრი დაიხოცა, რისთვის სამშობლოში ესწირეს თავი და საქართველოს მთლიანობას. საგარეო ვაჭრობა, პირდაპირ ინვესტიციები და მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა, ეს თემები დღეს მთავრობის ხდომაზე განიხილეს. პრემიერ-მინისტრმა ბოლო 5 თვის განმავლობაში ქართულ ეკონომიკაში არსებულ მიღწევებზე ისაუბრა. მთავარ ინვესტორად კი გერმანია დაასახელა. გილაურის განმარტებით ბოლო პერიოდში ყველაზე დიდი საინვესტიციო პროექტები სწორედ გერმანულმა მხარემ დააფინანსა. პირველი 5 თვის მონაცემებით იანვარი, თებერვალი, მარტი, აპრილი, მაისი რო ავიღოთ, საგარეო ვაჭრობა გაზრდილია დაახლოებით 19-20%-ით, იმპორტი გაზრდილია 12-13%, იმპორტი გაზრდილია 21-22%, ხოლო ექსპორტი გაზრდილია 12-13%-ით. არ არის ცუდი მაჩვენებელი, თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ გასულ ამ წლის მაისი იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო მაღალი მაჩვენებელი ექსპორტის თვალსაზრისით. ანუ ექსპორტი იზრდება ქვეყანაში უფრო ნაკლები ტემპით, ვიდრე იზრდებოდა გასულ წლის განმავლობაში, თუმცა მაინც ტემპი საკმაოდ მაღალია. ახალი მემარჯვენეები რაიონებში გაზიფიკაციის პრობლემებს აპროტესტებენ. პარტიაში ამბობენ, რომ მოსახლეობას არ აქვს საშუალება სახლში ბუნებრივი აირის შეყვანის საფასური გადაიხადოს. მემარჯვენეები გაზის კომპანიების მონოპოლიზაციაზეც საუბრობენ. პარტიის წევრ ლევან კალანდაძის განმარტებით სოკარი და იტერა გაზიფიცირების სტანდარტებსა და ფასებს საკუთარი შეხედულებებით ადგენენ. ახალი მემარჯვენეები მიმართავენ ხელისუფლებას და მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ პრეზიდენტის ის განცხადება და ხელისუფლების ის ინიციატივა, რაც უკავშირდებოდა მოსახლეობის წვდომას, მოსახლეობისთვის გაზის შეყვანის პროცედურების გამარტივებას და გარკვეულწილად ფინანსური ტვირთის შემსუბუქებას რეალობად აქციოს და მხოლოდ წინასაარჩევნო კამპანიად და წინასაარჩევნო დანაპირებად არ დარჩეს.
თავისუფალი საქართველოს წევრებმა სოფალ მაშავერას მცხოვრებთა პრობლემები მოისმინეს. კახაკუკავა დღეს დმანისის რაიონში ჩავიდა და მოსახლეობას საკუთარი საარჩევნო პროგრამა გააცნო. წყალი, ბუნებრივი აირი და მიწის დასამუშავებელი ტექნიკის სიმწირე ადგილობრივთა ყველაზე აქტუალური პრობლემებია. Reklamishem da kisav pirda peretershi obrundabit birtul programaze momushave metsniertam qralobashi ekmitanelebi Iranshi aiqvanes samartal damtsvelebis monatsamebit 20 katsiani dajgupeba mezobali kveqnis gavlit Israelshi gamgzavreba sapirebda. Mezobal kveqanashi ki savaraudot Azerbaijani igulisqleba. Shegaxsenet rom ramdenime kurisin Teheranma Bako terroristebtan kavshirshi daadanashaua. Israelis მოქალაქის მკვლელობის გამო თელავი მაღაზა სექტორზე მორიგი ავია იერიში მიიტანა. მოკლულია ორი პალესტინელი მებრძოლი. იერიშამდე რამდენიმე საათით ადრე პალესტინელმა მებრძოლებმა კონსტრუქტორი მოკლეს, რომელიც ისრაელ-ეგვიპტის საზღვარზე კედლის მშენებლობაზე მუშაობდა. Moskovshi Iranis birtul programaze molaparakebata ახალი raundi daiqo. Dakhurul kars miqma shekhvedras Evrokavshiris umaglesi tsarmomadgenelis sagareo sakitkhebshi Ketrineshtoni. Iranis natsionaluri usaptkhobis umaglesi sabchos mteli shemadgeloba agetve 6-eulis delegatsia esreba, romelshits ushishroobis sabchos 5 mudmivi tsavri da Germania shedis. Ordgeni molaparakebis phargebshi dasavletis kveqnebi sheetsdebian Irani daartsmunon rom uranis gamdidrebisas mshvidobiani miznebistvis minimalur 20%-ian zghvars ar gadaacharpos. Უმსხვილესი ჩინური კომპანია ილის რძის პროდუქტები ჯანმრთელობისთვის საშიშია. ბავშვებისთვის განკუთვნილ რძის პაკეტებში დიდი ოდენობით ვერცხლის წყალია აღმოჩენილი. ინციდენტის გამო კომპანიამ პროდუქციის წარმოება დროებით შეაჩერა. მოწამვლის კონკრეტულ ფაქტებზე კი ინფორმაცია ჯერ არ ვრცელდება. ვერცხლის წყალი ადამიანის ჯანმრთელობისთვის საშიშია და ტვინისა და თირკმლის დაზიანებას იწვევს. შეგახსენებთ, რომ ეს ილთან დაკავშირებული პირველი სკანდალი არ არის. 2008 წელს ჩინური კომპანიის რძის პროდუქციაში ქიმიური ნივთიერება აღმოჩნდა, რასაც 6 ბავშვის ცოცხლე მსხვერპლა 300,000 კი მოიწამლა. ეს სასმელი ბავშვებისთვის არის განკუთვნილი და პირველ რიგში ხარისხი უნდა იყოს დაცული. ინციდენტის გამო იძულებული ვარ იმპორტული რძის პროდუქტი შევიწინა. Gairo Siris Homsis provinciidan mshvidobiani mosakhleobis sastrapo evakuatsias moitkhovs. Samshvidobo misiis khamzghoneli konfliktis monatsele orive mkhares moutsodebs Gairos damkurobles mshvidobiani mokhalokhebis dakhmarebis sashvaleba da usaptkhoebis garantieebi miscen. Gairos shepasebit Homsshi akhla humanitaruli krizisia. Devri khali bavshvi da mokhutsi khalakhidan da mimdebare rayonebidan gasvlas vera kherkhebs. Homsshi amtsutebshits ki on mkhrevi sheyaragebulis daperispereba mimdinareobs. ყველა დროის ყველაზე წარმატებული მუსიკოსის იუბილე მაგთი კლუბში დღეს საღამოს ქართველი მუსიკოსები ლეგენდარული ბიტლზის წევრის პოლ მაკარტნის 70 წლის იუბილეს აღნიშნავენ. თარიღის აღსანიშნავად ბაკურ სულაკაურის სახელობის გამომცემლობამ ბიტლზების ბიოგრაფიის ამსახველი წიგნი გამოსცა. ამ წიგნში ჯგუფის ყველაზე პოპულარულ სურათებთან ერთად უცნობი ფოტოებიც არის თავმოყრილი. ბიტლზების გარდა გამომცემლობამ ფილმფლოიდის ილუსტრირებული ბიოგრაფიაც დაბეჭდა. საღამოს 7 საათზე ნაქტი კლუბში ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა იწვევს მუსიკის ყველა მოყვარულს, ბიტლზის და პინკ ფლოიდის მსმენელებს ჩვენი ახალი ილუსტრირებული ბიოგრაფიების პრეზენტაციაზე. ეს პრეზენტაციის შემდეგ გამართება კონცერტი, რომელსაც დაუკრავენ სხვადასხვა ბენდები პინკ ფლოიდის და ბიტლზის სიმღერებს. ეს არის ილუსტრირებული ბიოგრაფიები. გამოცი ჯერჯერობით მხოლოდ ორი, იმედია სხვებსაც გამოცემ. ეს არის ილუსტრირებული გამოცემა, ძირითადად არის ძველი და არც ისე გავრცელებული ფოტოები. გვერდით თითოეულ ფოტოს მიყვება შესაბამისი ბიოგრაფიული ცნობა. ასეთი ტიპის გამოცემა საქართველოში ქართულ ენაზე არ არსებობს. ასეთი იყო ახალი ამბები 6 საათისთვის. მე გემშვიდობებით დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვება კი პირდაპირ ეთერში 21 საათზე ვრუნდება.